ქრისტიანობის შინაარსი არის სიყვარული და არა სხვისი დამცირება. მე უფრო უკეთ ვიცი, ეს არ არის ქრისტიანული სიტყვები. მე ერთ ახალგაზრდა ბიჭს მინდა მივმართო, რომ შეეშვას მსგავს ქმედებებს. არ შეიძლება ადამიანი თავს მიიჩნევდეს ქრისტიანად და იძახდეს, რომ წმინდანები არ არსებობენ. თავს მიიჩნევდეს ქრისტიანად და იძახდეს, რომ ნათლობა თავისით ხდება. არ შეიძლება ადამიანი თავს მიიჩნევდეს ქრისტიანად და იძახდეს, რომ ცოდვები თავისით მოგვეტევება. მაშინ რა აზრი ქონდა ჩვენს ქრისტიანობას? ანდრია პირველწოდებული არის უფლის პირველი მოწაფე. ანდრია პირველწოდებული საქართველოში რო შემოდის, რას შვება? ეკლესიას არ აგებს? აგებს ეკლესიას. სად არის დაბრძანებული უფლის კვართი? ეკლესიის წმინდა სვეტიცხოვლის ქვეშ. უფალი როცა ვაჭრებს გამოყრის ეკლესიიდან, რას ეუბნება? ვისი სახლიაო? თუ ქრისტიანი ხარ და იცი რომ უფალი გეუბნება რომ ეს მამა ჩემი სახლია, მამა ღმერთი, ძე ღმერთი და სული წმინდა ერთი არსია. სახარება ხო უფლის მოწაფეებმა დაწერეს. უფალი ხო იოანე ნათლისმცემელმა მონათლა. უფალი რომელსაც სოდვები არ გააჩნია, თავად მოინათლა და შენ მე მეუბნები ადამიანს რომელსაც ადამის სოდვა მომყვება, მე მონათლა არ მჭირდება და თურმე ისევ ცხონდები? როგორ ცხონდები? შენ მე ვერ მომიტევებ. არსებობს ადამიანები, რომელსაც უფალმა ამის ნება მისცა, მის მოწაფეებს. მადლის გარეშე ადამიანი ვერ იცოცხლებს. შესაბამისად, ქრისტიანული მორალით სიცოცხლე ასოცირდება ცხონებასთან. ადამიანი მადლის გარეშე ვერ ცხონდება. სად არის მადლი? მადლი არის იქ, სადაც არის უფალი და უფალი თავად გეუბნება, რომ ეს ჩემი სახლია. ანუ ეკლესია არის ჩემი სახლი. ყველა ეკლესიას ყავს თავისი მფარველი ანგელოზი და ეკლესია როცა ინგრევა, მათ შორის წმინდანების გადმოცემით ვიცით, რომ ცხარე-ცრემლებითაც კიტირის. არ შეიძლება ადამიანი იყო ქრისტიანი და ებრძოდე წმინდა გიორგის, წმინდა ნინოს. რატომ? იმიტომ რომ წმინდა ნინოს გაქრისტიანებულია აღმოსავლეთ საქართველო. თუ წმინდა ნინოს არ აღიარებ წმინდანად, მაშინ არც წმინდა გიორგის აღიარებ წმინდანად, არც წმინდა სალოს ბერ გაბრიელს აღიარებ მაშინ. და სხვა წმინდანთა და ასე. იქნება ეს დავით აღმაშენებელი, რომელიც ასევე ათობით თუ ასობით ეკლესიის აღმშენებელია, იქნება ეს წმინდა თამარ მეფე, რომელიც ასევე ათობით ეკლესიას ააგებს. და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. წმინდანები ეკლესიას აგებენ, ლოცულობენ და შენ მე მეუბნები, რომ წმინდანებს არ დაუჯერო ქრისტიანმა ადამიანმა და შენი მჯეროდეს? საიდან ამხელა ამპარტავნება? მე კი ვიცი საიდანაც. ქრისტიანობას სხვისი დამარცხება არ არის. ქრისტიანობა არის სიყვარული. ყველა ვართ სოდვილები. შესაბამისად, ვიღაცას თუ მძიმე ცოდვა აქვს, ვიღაცას თუ მცირე ცოდვა აქვს, მაგას არსებით მნიშვნელობა არ აქვს. ერთმა ცოდვილმა მეორე ცოდვილის დამარცხება არ უნდა მოისურვოს. იმედია ამას მაინც აღიარებ, რომ უფლის ხატად ვართ გაჩენილები და არა ჩვენ თვითონ შევიქმენით ჩვენი თავი. უფალმა გაგახაროთ და გაგაძლიეროთ, უფალმა კეთილ გზაზე გატაროთ მუდამ.